ახალციხის 25 საოლქო საარჩევნო ოლქში სულ 34,428 მომრჩეველია. არჩევნებში მონაწილეობა მიიღო 19,073 მომრჩეველმა, რაც დაახლოებით 56%-ია საერთო ამ მომრჩევლების. უბნებზე ისეთი საჩივარი არ დაფიქსირებულა, მხოლოდ დაფიქსირდა პროცედურებთან დაკავშირებით. საოლქო საარჩევნო კომისიაში 8 საჩივარია დაფიქსირებული, ისიც პროცედურულ დარღვევებთან დაკავშირებით. შესაბამისად, საოლქო კომისია განიხილავს აღნიშნულ საჩივრებს და მიიღებს გადაწყვეტილებას. რაც შეეხება უბნების გახსნებს და დახურვებს, დროულად გაიხსნა ყველა საარჩევნო უბანი და შესაბამისად დროულად დაიხურა. 21.